ხდება, როდესაც ადამიანის სულიტოვებს ხელს. ფიზიკური თვალთახედვით კი ყველაფერი მარტივადა. ამ დროს ჯერ გულიჩერდ, მერე სისხლის მიმოქცევა წყდება და ტვინი აღარ ერიღებს ჟანგბადს. აქედან უკვე ექიმებს ხუცუძე ნაკლები დრო რჩებათ გულის კვლავას ამუშავებლად. სხვაგვარად, გულის გაჩერების შემდეგ უკვე ჯაჭვური რეაქციით მოხდება სხვა ორგანოების მუშაობის შეწყვეტა. იმ ქვეყნიდან მობრუნებულები, რომლებმაც განიცადეს კლინიკური სიკვდილი, ირწმუნებიან, რომ მათ, როდესაც სხეული დატოვეს, გონება იგივენაირად ინარჩუნებდა აქნის უნარს. ამიტომ ისინი ხედავდნენ ყველაფერს და ესმოდათ ყველაფერი, რაც მათი სხეულის გარშემო მოხდებოდა. იმ ადამიანებს მოუსმინოთ, ვინც განიცადეს კლინიკური სიკვდილი და უკან მობრუნდნენ. ეს ცნობილი მოვლენების დროს თილის ადრე როგორ დაიწყო სწორა ფიჯეკი მანქანაში და პირველი წრე მომხდა ხელში. მანქანაში გამოიარდა, მომხდა ხელში, აწეული მქონდა. ჩავიკეცე მანქანაში, იმიტომ რომ ტყვეები მოდიოდა. მე მომხდა თავში, ნუ მოკე და მე დავითიშე რა თქმა უნდა და აღარაფერი არ მახსოვს. მე როგორც გადმოცემით ვიცი, იმწამ წვე წავყვანივარ მანქანით მეცხრე საავადმყოფოში და ძალიან ნუ ფაქტიურად კარი მეგონა და მორგში ჩამიყვანეს. 1-2 საათი მორგში ყოფილვარ. მე მოვიდნენ ჩემს სასაყვანად რომ გაიგეს თი ამბავი იყო. ნამკარეში კიდე ვიღაცები ტელევიზიიდან და მომძებნეს, ნუ მორგში გვამის წასაღებად მოვიდნენ ფაქტიურად და ერთთან რო ჩავდნენ, ახლა რო მაღებინებდა რა თურმე და მიხვდნენ რომ ცოცხალი ვიყავი და ამიყვანეს რეანიმაციაში. იქ გამიკეთეს ოპერაცია, მერე მეცხრეში გადამიყვანეს ყველასახის ქირურგიაში, იქ გამიკეთეს, მაგრამ გავიდა 2-3 თვე აქ ვიწექი და ძალიან ძიმედ ვიყავი, ჩემი გადარჩენის შანსი თითქმის არ იყო. და გამაგზავნეს გერმანიაში. აი როცა დავიჭერი იმ მომენტში, წამებში მახსოვს, გავიფიქრე რა ვაზოთ ქდებით ხო. მე საავადმყოფოში თვითონ რეანიმაციაში როცა ვიწექი, მე ვიყავი გათიშული, მაგრამ რაღაც მომენტებში ჩემთავს ხედავდი ზემოდან. მთავარი რაც მოხდა, ეს უკვე იყო გერმანიაში. როცა გამიკეთეს ძალიან რთული ოპერაცია, რომელიც 15 საათი მიმდინარეობდა და 10 პროფესორი ატარებდა და კიდე რამდენიმე იცვლებოდა ეს ბრიგადები, ну там трепанациет გამიკეთა ყველაფერი და აი მაშინ იმ დიდი ოპერაციის დროს მოხდა ესეთი რაღაცა რომ გამთავისუფლდი სხეულის სიმძიმისგან იყო არაჩვეულებრივად კარგი შეგრძნება რა აი აბსოლუტურად თავისუფალი რო ხარ ეს ну დიდი სიჩქარე სადღაც სინათლეში წავედი და იყო საოცარი სიმშვიდის და ბედნიერების შეგრძნება რა და ამ ნათელში და იმაში აი ეს აბსოლუტურად განთავისუფლებული ამ წერილიდან ძალიან კარგი შეგრძნება იყო და არ მახსოვს რომ ესე იგი არ მინდოდა დაბრუნება აქედან და რატო არ მინდოდა ახლა ჩემს თავს ხედავდი ზემოდან, აი ამ სინათლიდან ოპერაციაზე რო ვიწექი, ხედავდი ზემოდან და ფაქტიურად ჩემს ოპერაციას უყურებდი. და ისე ხვდებოდი, რომ ისინი რაღაცას ატარებდნენ იმ პროცედურებს, რომ უკან დაბრუნებულიყავი და აი მე ჩემი აღჭურვილი ეწინააღმდეგობოდი თითქოს და არ მინდოდა რა. და მე ნუ მე უკვე როგორ გავიდე და რაღაცა დაეთყობა ეს გამიკეთეს რაღაც ხელოვნურზე შემაერთეს ალბათ როგორც მე გავიკეთე და რაღაცა ძალიან დიდი სიჩქარით ისევ დავბრუნდი უკან და ის იყო ძალიან ტკივნეული შეგრძნება აი ამ სულის ისევ სხეულში ჩაბრუნების. ერთი კვირა ვიყავი შეერთებული ხელოვნურ სუნთქვაზე და გული ყველაფერი გადაყვანილი იყო ხელოვნურ კვებაზე. და მე ნუ აბსოლუტურად გათიშული ვიყავი რა თქმა უნდა, მაგრამ
Miko, ესეთი შემთხვევა, რომ ვიღაც ესე იგი ვხედავ, უცებ, ვხედავ ყველაფერს, რაც ხდება ჩემს თავსაც ასე ზემოდან ვხედავ და მესმის ქართული ლაპარაკი. რაღაცნაირად აი ვაზროვნებდი თან და გამიკვირდა, ვიცოდი რომ გერმანიაში ვიყავ და გამიკვირდა რომ რატომ მესმის ქართული ლაპარაკი. Და იქვე ჩემთან იდგნენ ეს გერმანელი ექიმი, ექთნები და ვიღაც შემოიყვანეს თეთრ სუდარა გადაფარებული კაცი, როგორც მერე აღმოჩნდა დამწვარა. Და ესენ ესე იგი მედიცინის ენაზე თუ ლაპარაკობდნენ, რა პროცედურები ჩაეტარებინათ ამ კაცისთვის და მე, რომელსაც გერმანულ ერთ-ერთი სიტყვა არ ვიცოდი, აბსოლუტურად მესმოდა ქართულად ყველაფერი. მე უკვე რომ გამომიყვანეს ამ მდგომარეობიდან, იქ კლინიკაში ერთი ქართველი გოგონა იყო ექიმი, რომელიც მეხმარებოდა ექიმებთან ურთიერთობაში და როგორც გამოვედი მდგომარეობიდან, ის გითხრა იმ გოგოს, რომ აქ შეიძლებოდა რომ ქართველი ექიმები ყოფილიყო მეთქი და არაო გამორიცხული არის. Ამიტომ მე შევეკითხე, აბა იქ ნახე ის კაცი დამწვარი, რომელიც იყო იქვე რეანიმაციაში ფარდის იქეთ იწვადა. გაიგე, აბა იმ კაცს რა სჭირს მეთქი და მოუყევი, რომ ესეთი რაღაცა მოხდა მეთქი და როგორც აღმოჩნდა, მართლა ესე იგი, რასაც ისინი ლაპარაკობდნენ და მე მოუყევი ამ გოგოს, ზუსტად ისე მოხდა და მე გერმანულ ენაზე საუბარი მესმოდა ქართულად. ეს ჩემთვის ავიცით, დღემდე გამოუცნობია და ხო, მოკლედ ეს იყო ჩემი ესეთი პატარა და ესეთი მოგზაურობა ალბათ იმ ქვეყნად. აი რა წერს ნეტარი ავგუსტინი თავის ლექსში ნუსტირი გარდაცვალებაზე. სიკვდილი არა არის რა, მე მხოლოდ გაღმა მხარეს გავედი, მე ისევ მე ვარ, შენ ისევ შენ ხარ, რაც ვიყავით ერთმანეთისთვის ისევ ვართ საუკუნოდ, ისევ ისე მომმართე როგორც ყოველთვის მოგიმართავს, ისევ ისე მესაუბრე როგორც ყოველთვის გისაუბრია. Ну დამელაპარაკები სხვა კილოთი, ну მიიღებ სამგლოვია რომ წუხარე იერს, გაიცინე რაზეც გეცინებოდა, ილოცე, გაიღიმე, იფიქრე ჩემზე, ჩემთან ერთად ილოცე, ჩემი სახელი წარმოთქვი როგორც ყოველთვის წარმოითქმოდა, ყოველგვარი ზიაწეულობის, ყოველგვარი ნაღველის გარეშე. სიცოცხლე ისევ იმას ნიშნავს, რასაც მუდამ ნიშნავდა, იგი ისევ ის არის რაც იყო. ძაფი არ გამწყდარა, რად გგონი ვარ შენ ფიქრს გარეთ, იმიტომ რომ შენს თვალსაწიერს გარეთა ვარ, მე შორს არა ვარ, ზუსტად გზის გადაღმა ვარ. ყველა ადამიანმა ვიცით რომ ოდესღაც ჩვენი აღსასრულიც მოვა. არა და სიკვდილი მაინც ყველასთვის ყოველთვის მოულოდნელად გება. იგი უჩვეულო და უფრო მეტიც ძალიან არასასურველია, ამიტომაცაა რომ ადამიანი ვერაფრით ვერ ეგუება იმ აზრს რომ ოდესღაც იგი აღარ იქნება. რა მარტივი ყოფილა სიკვდილი, რა კარგია რომ აღარაფერი მტკივა, მაგრამ საწავი და ტკივილი მე აღარ მაწუხებს. სიკვდილი სადღა, სად გაქრა მისი შიში, უკვე რახანია ასე რომ გამიშინაურდა. აშკარად შევიგრძენი რომ ეს შიში აღარ მაწუხებდა, მის ნაცვლად ახლა ის ნათელი უფრო მაფიქრებდა წინ რომ მოჩანდა. ნუ თუ ესაა სიკვდილი, ამ ფიქრებში მომესმა ექიმის ხმა, გათავდა და თავადაც დავადა სტურე გულში. დიახ, სიკვდილი გათავდა, რა ბედნიერებაა, იგი აღარ არსებობს. ამბავი დაიწყო წინა საუკუნის 80-იან წლების დასაწყისში. მაშინ კომუნისტების ეპოქაში ვცხოვრობდით. ხო და დაახლოებით ესე 25-26 წლის ბიჭი ვიყავი, მაინც ახალგაზრდა ბიჭი ვიყავი, როდესაც მეგობრებმა გადაწყვიტეთ მოსკოვში წასვლა. იქ მეგობარი ცხოვრობდა ჩვენი, რომელსაც მისი მშობლები იყვნენ და ცნობილი ექიმები. ჩავაკითხეთ სტუმრად იქ და მოგვაწყვეს სასტუმროში, მაგრამ სანამ რამე სასტუმროში წავიდოდით, ანამდე ვისაბინებით, ცოტა დავლიეთ რა თქმა უნდა და მერე დავლიდით სასტუმროში. მე ცალკე მარტო ცხოვრობდი, მარტო მქონდა ნომერი. ხო და კარგად მახსოვს, მე ცოტა
ქვიან ვიცინებდი და ამიტომ მეგობარს გამოვართვი წიგნი. რომ რამეც ამეკითხა და ისე დამეცინა შემდეგ. ხო, კარგად მახსოვს, რომ შესაძაც ვთხოვე, რომ ჩაი შემოედანათ ჩემთვის. ხო, შემოედანეს ჩაი, მე დავწექი, ეს წიგნი ავიღე და მომემზადე საკითხი. როდესაც ავიღე ეს წიგნი და დავიწყე ფურცვა ამ დროს უცებ თითქოს და გავითიშე ესეთი რამე დამემართა და მე უცებ აღმოჩნდი ჭერამდე ასული აღმოჩნდი და ამ დროს ხედავ უყურებ ჩემს ხელს რომელიც წერს ეს წიგნი გულზე აქ დაფარებული ის ტანსაცმელი ცალკე ჩაის ორთქლი ასდის ხო და ეს ჩემთვის იყო რაღაცა ჯერ პირველად ისეთი გაკვირვება გამოიწვია, ვერ ხვდებოდი რა ხდებოდა. ვერც ვანალიზებდი, რომ ეს რა არის. ცოტა უკვე შიშმაც დავიწყო შეპყრობა. ამიტომ დავიწყე ნელ-ნელა ისე ჩასვლა და აღმოჩნდი ჩემს ხელში. ჩემს ხელში და თითქოს ამოვისუნთქე და ამ დროს ისევ გავცდი ჩემს ხელს და უკვე წავედი ქვევით. ეს გაგიხსნით, როგორ აღიხსნით, ეს არის აღმოჩნდი დიდ ჭასავით ორმოში. სადაც ნელ-ნელა ჩავდიოდი ქვევით. მაგრამ ეს ისიც როგორი ის იყო, ჭაიყო, როდესაც თითქოს ადამიანს ხელს ქონდა გაკეთებული და დავიწყე ჩასვლა. და მომიცვა რაღაც წარმოუდგენელმა შიშმა. ვძნობდი, რომ რაღაც საშინელება ხდებოდა ჩემ თავს. და ამ დროს უცებ გავჩერდი. და დაკიდებული ვიყო. ამ დროს ისევ დავიწყე, მერე ისევ ნელ-ნელა ასვლა. ისევ შევედი ჩემს ხელში. და ეხლა კი ამ ვისუნთქე გადა ისევ ავედი ზევით ისევ გავსდი ჩემ ცხელს ამიტომ გძნობ რომ მე თვითონაც ცხეული მაქვს მაგრამ ესე იგი ხელი ფეხი რამე ესეთი არა მაქვს რაღაც ვიცით რა ვერ გეტყვით მე რამ ხელა ვთქვა მეტრია 2 მეტრია აი რაღაც სივრცეს მოიცავ აი ჩემია ვიცი რომ ეს მე ვარ ხო მაგრამ აბსოლუტურად სხვანაირი სხვა ფორმა სხვა ფორმითა ვარ ხო და ამ დროს ისევ შიში ვარ და დავიწყე ასვლა უკვე ცოტა ჩქარა ზევით. გავსდი სასტუმროს. ჭერი გავიარე, სასტუმრო გავიარე და ნელ-ნელა დავიწყე ასვლა ზევით. ამ დროს გძნობ, რომ რაღაც სითბო ხდება ჩემთან, რაღაც გარდაქმნა. დავიწყე გვირაბში გავა. იქით არის რაღაც კაშკაშა, მაგრამ ისიც და იმაში რომ ეს არისო თქვა სინათლე. იმიტომ ეს არის სინათლე, სიყვარული, სიტყვა, არ ვიცი მე. არა, ადამიანს ჯერ არ მოუგონებია ეს სიტყვა ეს რა არის საერთოდ. და უახლოვდები. ნელ-ნელა უახლოვდები და უკვე აღსებული ვარ სიხარული და მედლიერები. რომ მინდა ეგ გავიტირო. და ამ დროს ისიც რა მესმის ხმა რომ ადრე ან ისა დაბრუნდი. აი ეს ორი აქ მაგრამ რომელი აქედან აი დღესაც ვერანაირად ვერ ვიხსენებ. ან დაბრუნდი, ან ადრე. და იცი და უცებ წამში აღმოჩი ჩემს ხელში. ნუ აღმოჩი წამომჭექი და მაშინ ვერ გავაცნობიერე ბოლომდე. და შეშიდებული ვიჯექი რომ მეთქი რა იყო ეს რა მოხდა. მაშინ რა თქმა უნდა არც ეკლესიო როცო კომუნისტის პერიოდში არც ეკლესიო როცო ცხოვრობდი არაფერი და მე რომ მოუღებ ჩემ ახლობლებს მეგობრებს ვინც იყვნენიკა ну бევრი იცინეს რა რომ ეს რაღაცა დაგეწყო მითხეს. აი ეს იყო რა ჩემი ისეთი საუბარი ისტორია და მალუფ მერც ამისთვის. ბევრი რამე მანახა. სიკვდილი არის გარდაქმნა, სხვა არაფერი არ არის, არანაირი მეგზრუფის საშიშროებას რაღაცა ისეც რა. ეგ არის სხვა არაფერი. ნუტირი. ხომ ხედა ყველაფერი კარგად არის. ნუტირი თუ მართლა გიყვარვარ. თუ მართლა იცი რა არის ღვთის მადლი და სასუფეველი თუ ძალგიც იხილო გადახსნილი თვალსაწიერი საუკუნო სამყოფელი ახალი ბილიკი რომელსაც ვადგავარ თუ წამით ძალგიც ჩემსავით უჭრიტო მშვენიერებას რომლის წინაშე ყველა სილამაზე ფერ მკრთალდება როგორ თუ კი საწუთროში აჭრდილთა საუფლოში მხედავდი და გიყვარდი წარუალ სიცხადეთა საუფლოში ვეღარ უნდა მხედავდე და გიყვარდე. რას ნიშნავს ჩვენთვის ქრისტიანებისათვის ლიტურგიკული დროის ცხოვრება? 2014 წლის საშობაო ეპისტოლეში უწმინდესმა და უნეტარესმა სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა
ბიჭვინთისა და ცხუმაფხაზეთის მიტროპოლიტმა, დიდმა მეუფემ ილია მეორემ, ასეთი საინტერესო დაკვირვება შემოგთავაზა. წუთისოფელში აწმყო ფაქტიურად არ არსებობს. ის, რასაც აწმყოს ვარქმევთ, იმ წამსვე იქცევა წარსულად. ასე რომ, ჩვენ წარსულსა და მომავალს შორის მიმყოფებით. მარადისობაში კი მუდმივი აწმყოა. იქ წარსული და მომავალი არ არსებობს. წერწმინდა იოანე დამასკელი. და თუ გსურს სწორად ვიცხოვროთ, აგრძელებს ჩვენი პატრიარქი, უნდა ვიცხოვროთ ისე, რომ ჩვენს წარმავალ დროში მარადიულობა შემოვიყვანოთ. პიროვნების ბედი დამოკიდებულია იმაზე, თუ როგორ ემზადება იგი თავისი სიკვდილისათვის. რა ემართება სულს სხეულის დატოვების შემდეგ? ამ კითხვაზე პასუხს კი პავლე მოციქულს დავესესხოთ. ჩვენ არ გვინდა, ძმანო, რომ არა იცოდეთ რა განსვენებულთა, რათა არასწუხდეთ დანარჩენთ მსგავსად, რომელთაც არა აქვთ სასოება. რადგანაც თუ გწამს, რომ იესო მოკვდა და აღდგა, მაშინ ღმერთი იესოში განსვენებულთ მოიყვანს მასთან ერთად. ხოლო ამას გეუბნებით თქვენ უფლის სიტყვით, რომ ჩვენ ცოცხლად შთენილნი უფლის მოსვლამდე ვერ დავასწრებთ განსვენებულთ, რადგან თვით უფლის ბრძანებით მთავარანგელოზის ხმობითა და ღმერთის საყვირის ხმით გარდამოხდება ზეცით და ქრისტეში მკვდარნი აღდგებიან პირველად, შემდეგ კი ჩვენც ცოცხლად შთენილნიც, რათა ჰაერში შევეგებოთ უფალს და ასე მარადის ვიქნებით უფალთან ერთად. ახლო ნათესავი ითხოვდა ზიარებას, რომელიც არ დაიცვალა. მერე ღვთის მადლით დაბრუნდა, ისევ გაცოცხლდა და ამის შემდგომ მოითხოვა, რომ ეს უნდოდა აუცილებლად მღვდელთან გასაუბრება. საავადმყოფოში მივედით, ჩვენ ისევ საავადმყოფოში იწვა. სულ ალბათ რამოდენიმე საათის ობრუნებული იყოს. ეს ადამიანი იყო ეს, როგორც დღევანდელ დღეს უმრავლესობა არის ტრადიციით ქრისტიანი, ესე იგი ნათლობით ქრისტიანი, მაგრამ სარწმუნოები, ცოცხალი სარწმუნოება მას არ ჰქონდა. და როგორც მომიყვა, ახლა თუნ კი ასრულებდა, თქო შეიძლება რომელიმე დღესასწაულზე, თქვა ან აკურთხე წყალი აეღო, ან აღდგომა დღეს, თქვა აი კვერცხი შეღებო და აი ასეთ დონეზე ეს მორწმუნე, თქვა თუ შეიძლება ეს ტრადიციით მორწმუნე. მაგრამ ამის შემდგომ რო გარდაიცვალა, იყო საოცარ მდგომარეობაში, საოცარ სიხარულში იყო, იმიტომ რომ რო ვესაუბრებოდი ამან ასეთი რა მითხრა, რომ მე რო გავედი ამ ქვეყნიდან ნახე ჩვეულებრივი ცხოვრება და მითვლიდა ადამიანების სახელებს, თავისი ახლობლების, ეს გახარებული სახით და რაღაც ბედნიერი სახით, რომ დარწმუნდა, რომ ამის შემდგომ მას ჩვეულებრივი ცხოვრება ელოდა და ის ადამიანები, რომლებიც გარდაცვლილები იყვნენ, ჩვეულებრივად ჩვეულებრივ ყოფაში იყვნენ. და იქ რომ ისინი თქვათ არსებობას კი არ კარგავდნენ, პირიქით ესაუბრნენ მას და ელაპარაკნენ და იყო ამით კმაყოფილი ადამიანი, როდესაც ურწმუნო მდგომარეობაში არის, გარკვეულწილად აი გატეხილი არის სულიერად, რომ ეს სიცოცხლე ყველას უყვარს, ყველას უნდა სიცოცხლე, და როდესაც მთავრდება, უნდა გავიდეს ამ ქვეყნიდან, ბევრი მოწმუნო ადამიანი სასოწარკვეთილებაში ვარდება, იმიტომ რომ მისთვის ყველაფერი მთავრდება. სინამდვილეში აი ამ ადამიანმა ეს ყველაფერი ნახა და ისეთი გახარებული იყო, ისეთი ეს ძალამოდიოდა მისგან, რომ დაძლიეს სიკვდილის შიში, პირიქით გახარებულიყო და ითხოვდა, რომ ზიარებულიყო, აღსარება ჩამაბარა და ეზიარა. მადლიერი იყო ღვთისა, რომ მას ასეთი რამ ანახა და დაარწმუნა, რომ ესე გარდაცვალების შემდგომ ცხოვრება ჩვეულებრივად გრძელდება. ეს ყველაფერი იყო აბსოლუტურად გასაგები, აი ყველანაირად იყო კმაყოფილი ადამიანი, რომ მან ნახა ესე იგი მიღმეური ცხოვრება, ესე იგი შემდგომ გარდაცვალების შემდგომი ცხოვრება. ეს ვაზიარე და რამოდენიმე დღის შემდგომ გარდაიცვალა ეს ადამიანი. ფაქტიურად აი უფალმა ეს მისი ცხოვრებაც გარკვეულწილად ესეთი ადამიანი იყო, რომელიც მართებული ცხოვრებით, აი სამართლიანობისთვის მცხოვრები ადამიანი იყო, ეს რაღაც გარკვეული ცხოვრება ჰქონდა გავლილი. და მაინც ანახა, ისე არ გაიყვანა უფალმა, რომ ეს უწმუნო მდგომარეობით გასულიყო და უზიარებელი გასულიყო. მაინც ანახა, დაარწმუნა, ისე გავიდა ამ ქვეყნიდან.
ერთხელ რუსთავში ახალ სასაფლაოზე მომიწია მისვლა. უამრავი მიცვალებული მოყავდათ ერთმანეთის მიყოლებით. იქნებოდა შთაბეჭდილება თითქოს ახალ ქალაქს აშენებდნენ ხოლო მასალად ახალ მიცვალებულებს იყენებდნენ. ეს ყველაფერი სული შემძველი იყო ძალიან, თუმცა უმეტესობა ჩვენთაგანი არ ფიქრობს ესეთ აღსასრულზე. როცა წმინდა ათონის მთიდან საქართველოში სტუმრად ჩამოვიდნენ ბერები, თან ჩამოიტანეს ხუცეს იოსებ ვატოპედელის ფოტო, რომელიც 2009 წელს გარდაიცვალა. ეს ფოტო კი მაშინ გადაიღეს, როცა მიცვალებიდან 2 საათის შემდეგ მიცვალებულმა გაიცინა. დიახ, მან მიცვალებიდან 2 საათის შემდეგ გაიღო. რა არის სიკვდილი? და თუ ისეთია, როგორც ეს ადამიანს წარმოუდგენია, მაშინ რამ გააცინა მაბაო? მისი ნიშანი მოქვს ამით ღმერთმა. იქნებ იმის, რაზეც ასე თამამდაცეს პავლეს. თუ ქრისტესთვის იქადაგება, რომ მკვდრეთით აღდგა, როგორღა ამბობს ზოგი თქვენგანი, რომ არ არის აღდგომა მკვდართა? თუ არ არის მკვდართა აღდგომა, არც ქრისტე აღმდგარა. ხოლო თუ ქრისტე არ აღმდგარა, ამაოა თქვენი ქადაგება და ამაო თქვენი რწმენაც. თუ მხოლოდ ამ ცხოვრებაში ვართ ქრისტეს სასოებით, კაცთა შორის უსაწყალო ბლესნი ვართ. ქრისტე აღდგა მკვდრეთით და იქმნა პირმშო განსვენებულთა. ადამიანი არასრულებს არსებობას სხეულთან განშორებით და სიკვდილი, ანუ სიცოცხლე სხეულთან განშორების შემდეგ უკვე დასაწყისია მისი არსებობის განსხვავებული ფორმის და იგი უკვე სიცოცხლეს განაგრძობს ამ სხეულის გარეშე. გწამდეს, როცა სიკვდილი აყრის ბორკილებს, როგორც მე ამყარა, როცა ერთ დღესაც მხოლოდ ღვთისგან ცნობილ და არა ღვთისგან დადგენილ დღეს შენი სულიც სასუფეველში შევა, სადაც ჩემმა სულმა შეგასწრო. იმ დღეს შენ კვლავ შეხვდები მას, ვისაც უყვარდი და ისე უყვარხარ. კვლავ ვპოვებ მის გულს და იმ გულში კვლავ იმავე გრძნობას ვპოვებ, ოღონდ უფრო განწმენდილს. შეიშრე ცრემლი და ნუტირი, თუ მართლა გიყვარვარ. ნუ შეგვაშინებს სიტყვა მიცვალება, რადგან ჩვენ კი არ მოუკვდებით, მივიცვლებით მარადიული ყოფის შესაფერისად. და თუ ამ ქვეყნად ვიცხოვრებთ ღვთისმცნებებით, დაუმკვიდრდებით იქ, სადაც არ არს ჭირი მწუხარება, არამედ სიხარული და ცხოვრება იგი დაუსრულებელი. იხარეთ ორთავ სოფელ საშინა. თითქმის ყველა მოძღვარი ამ ლოცვით ასრულებს ქადაგებას. ორთავ სოფლიდან კი ერთი სხვა არაფერია თუ არა ჩვენი ყოფა, ანუ ეს წუთი სოფელი. მეორე კი მარადისობა, ის სოფელი, ანუ იმ ქვეყნიური ცხოვრება. Thank you.